U aseti es dres ras mouzminet opoziciis erti natsilis khridan es aris tvaltmaksobis kide upro magali done qvelam nakha mtelma sazogoyom nakha rom tsina sesiaze sakitxze rom sakartvelos statusis minichebas ucheren tu ara mkhars akhla da upirobot ori politikuli jgupis garda es aris girchi da eurosotsebi artsertma opozitsionerma Xari ar dauchira, tavisi samshobosvis upirobot am statusis mitsemas. Tavisi samshobos uqeneben pirobebs es adamianebi da chven gvelaparakebian ak evropul faseulobebze. Kabaton Khatuna Samidzes mina utkhra. Zaladobis tsakhalisabashi chven rom gvadanashaulebs. Sinamdvileshi chven gmobt zaladobas da vreagirebt zaladobaze da akats policiam droulat imokmenda da daitsva es adamianebi ძალადობისგან. ძალადობას და ძალადობის ახალისება სინამდვილეში არის ის, რასაც თქვენ აკეთებდით. Და თქვენ აკეთებთ, როდესაც თავარ მოძალადეს, აცხადებთ თავისუფალი მედიის მენეჯერად. Როდესაც ადამიანის უფლებების დარღვევებში, უმძიმეს დარღვევებში ბრალდებული ადამიანი გმირად გამოყავთ საქართველოს საზოგადოების წინაშე და ევროპის წინაშე. Როდესაც გუნდში დაპატიჟეთ ის ხალხი პოლიტიკურ გუნდში, რომელს ყველაზე მძიმე ძალადობებში აქვს პოლიტიკური პასუხისგებლობა. Აი ეს არის ძალადობის ახალისება. Და არა ის, რასაც თქვენ აკეთებთ. Თორემ ბერძენიშვილები, რომ ნაციონალური მოძრაობის მეორე სიხშირე არიან და რომ გადართავენ ნაციონალური მოძრაობის ლიდერები და მაქედან ექსპერიმენტებს ატარებენ საქართველოს ისტორიაზე, საქართველოს ეკლესიაზე, ეროვნულ ღირებულებებზე და ყველა იმ ფასეულობებზე, რამაც ეს ქვეყანა დღემდე მოიყვანა, ეგ საზოგადოებამ კარგად იცის. ეს არის იგივე ნაციონალური მოძრაობის მეორე სიხშირე, მეორე არხი ხალხო ჩათვალეთ. Რასაც ვერ ამბობს ნაციონალური მოძრაობა, ამ შემთხვევაში ამბობენ ძმები ბერძენიშვილები. Და უტიფრად კიდევ აქეთ გვადანაშაულებენ, რომ ძალადობას თქვენ ახალისებთო. Რა შეეხება პრობლემებს და საქმეს. Თქვენ რა პრობლემებზე მუშაობთ, ერთი ეგვითხარით. Ყველაზე მაგრად როცა შეიძლებოდა ჩვენს ქვეყანას 7 თვის განმავლობაში იყავით ბოიკოტში. Პრობლემები მაშინ ჰქონდათ, უქონდა, პანდემია იყო, ეკონომიკური რეცესია იყო, პარლამენტის ამუშავება ძალიან შეიძლებოდა სახელმწიფოს და ქვეყანას, რეფორმები მაშინ იყო გასატარებელი, კანონები მისაღები და თქვენ 7-8 თვე საბოტაჟს უწყობდით საკუთარ სახელმწიფოზე, საკუთარ ქვეყნის პარლამენტს. Რა საქმეზე ველაპარაკებით საერთოდ და რა პრობლემებს ერთი რომელ პრობლემაზე ისაუბრეთ აქ რომელ მინისტრს დაუსვით პრობლემებთან დაკავშირებით კითხვები აქ რომ მოსულები იყვნენ არც ერთს ბატონი კახაოქრიაშვილის განკვირვებია 8 წლის განმავლობაში ქართულ ოცნებაში იყო და ეხა აცხადებს რომ უნდა ვაიძულოთ ქართული ოცნებაო რომ აი ეს ანის გააკეთოსო არ შეიძლება მეგობრებო ესეთი არათანმიმდევრულობა იმიტომ აგებთ ყველა არჩევნებს რომ არათანმიმდევრულები ხართ და მე ვცდილობთ არჩევნების გვერდის სავლი შეხვიდეთ პოლიტიკაში და ქუჩაში მოაწყოთ არეულობები. აი ეს არის სიმართლე. რა შეიძლება აქ რეზოლუციებს რო წამოგვაძახეთ, ვითომ თქვენი მიღებული იყოს ეს რეზოლუციები. გუშინ მთელმა ევროპარლამენტმა დაუჭირა მხარი საქართველოს ევროინტეგრაციას. თქვენ კარგად დავინახეთ, წინა სესიაზე მხარი არ დაუჭირეთ საკუთარი ქვეყნის თვის სტატუსის მინიჭებას და მეერე დაიწყეთ ევროპაში სიარული და იქიდან PR ჩართვები, რომ ვითომ მაგრად გული შეგტკივათ საქართველოს ევროინტეგრაციაზე, რაც გამხილეთ იმაში, რომ ამის წინააღმდეგ მუშაობდით თვეების განმავლობაში. აი ეს არის თვალთმოქმედება. Თუ შეიძლება რა შეხება თავდასხმებს? Თქვენ რო ელჩებს ესხმით თავს, თქვენ რო ჩვენი პარტნიორი ქვეყნების თავრობებს აკრიტიკებთ და ღირებულებებს რო პატივს არცევთ, ეგეთი ჯერ არავის არ უნახავს ამ ქვეყანაში. Კიდე აქეთ გაქვთ პრეტენზია, რომ ჩვენ ვესხმით ვინმეს თავს, სად ნახეთ ერთი, რომელ ევროპულ ღირებულებებს დაესხა ქართული ოცნება ჩვენი ხელისუფლება თავს. კონსტიტუციაში ჩავწერეთ საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური მისწრაფებების შესახებ. Ხარი რომელმა დაუჭირეთ აქედან ერთი მაგ კონსტიტუციას ხელისაწერით რომ ანიშნოთ თუ შეიძლება რომელმა პარტიამ დაუჭირეთ არც ერთმა მაშინაც საბოტაჟი იყავით როდესაც ევროპას და ევროპულ ღირებულებს ეხებოდა საქმე და დღესაც იგივე საკეთებთ და აქ ბატონ ვაშაძეს წამოსცა რომ ხალხს აშინებთ რომ ომში
ვერიღებენ მონაწილეობასო. Ua, ესეც პოლიტიკური წამოცდენაა და ჩემი აზრით ამასაც სათანადო შეფასებები უნდა მოხდეს. Ფაქტია, რომ თქვენ ნებისმიერ ფასად გინდათ ქვეყანაში არეულობა შემოიტანოთ. Წააგეთ ბევრი არჩევნები, არ გაქვთ დემოკრატიული არჩევნების იმედი, არ გაქვთ ხალხის რეალური მხარდაჭერა, გინდათ რომ ქვეყანა აირიოს ნებისმიერ ფასად. Თუ ეს იქნება ომი, ეგეც გაწყობთ და ეგეც მისაღებია თქვენთვის. Ამიტომ ევროპულ ღირებულებს აქ ნუსაუბრობთ. Ის ადამიანები, ვინც ყველაფერი ანტიევროპული გააკეთეთ ამ ქვეყანაში. Სასამართლოს დაქვემდებარებული ყავთ, ადამიანის უფლებებსაც არ ღვევდით, ზოგჯერ წყეებში და ზოგჯერ ციხეებში. Მედიასაც აკონტროლებთ ვერტიკალურად. Და სტრასბურგშიც 2000-ის არჩევნები შემოდიოდა თქვენი ხელისუფლების წინააღმდეგ. Აი ეს იყო თქვენი ევროპელობა. Და დღეს შეადარეთ დღევანდელი რეალობა მაშინდელ და მიხვდებით ყველაფერს. Მადლობა. Mai mai gobre,